სიამონობით წარმოგიდგენთ ჩემ გემსტ უმრებს გიორგი ალექსიძის სახელობის კამერული და თბილისის თანამედროვე ბალეტი ესეთი ახალი არჩეულები და ასე შეიქმნა მისი სამხატვრო ხელმძღვანელი და ქორეოგრაფი მარიამ ალექსე და რეპეტიტორი ხალოდენ მარიამ ალექსე უღურ მისიმადლა ბრძანებისთვის დიდი მშვიდობისა პირველში გილოცოთ პრემიერას დოვინ დოვლიფო არჩეულებრივის გალაქტიონის უნიკალური პოეზიის ასე თქვა ფონზე შექმნილი ეს არჩეულების სანახავი მე ალ პრემიერას დიდი სიამოვნებით მივიღებ ეს დარბაში ეგზნებოდა ერთწლოვნება ყველა ძალიან ყოფილი იყო. მარიამ მოსალოცია პრემიერას და მოსალოცია რომ აი ახალი დასი შეიქმნა, ხო? არაერთხელ განგიხორციელებს არის პირველი მანამდე იყო ჰარიერა, იყო შექსპირზე, შექსპირზე მოძღვრული რუსთაველის თეატრი, რომელსაც აი ეს მოცეკვავებით ამ არაჩოლებული გოგონებით და სახელობით შექმნილი რაღაცა დრამატურგიული ქარგა და უკვე დასაც ჩამოყალიბდა. როცა პირველი გააკეთე სპექტაკლი, მაშინ მე იყო ჩანაფიქრი, რომ დასი ყოფილიყო თუ ამან გიბიძგა შემდგომ ამ სპექტაკლებმა რომ შეგიქმნა კამერული დასი. საინტერესოა. პირველი იყო სწორედ გალაქტიონის ლექსებზე დოვინ დოვლით 7 წელი გავიდა მას შემდეგ და რადგან დასი ოფიციალურად დაფუძნდა მე ვიფიქრე რომ ის რომელიც იყო ჩემი პირველი სპექტაკლი გამხდარიყო ასევე დასისთვისაც პირველიდან ისე მოხდა რომ გალაქტიონის წელიც დაემთხვა და დასის ოფიციალური გახსნა მაშინ არ მიფიქრია ეს იყო მამის ჩანაფიქრის დასრულება და ასე ვთქვათ ჩემი პირველი გახდა მისი გზის გაგრძელებაც და რა თქმა უნდა ამაზე არ ვფიქრობდი თუმცა მაშინათვე ვთქვათ აი გაჩნდა ეს იდეა ეს აზრი რომ რატომ არ დაფუძნებულიყო ალტერნატიული ასეთი გუნდი ну ამის შემდეგ რა თქმა უნდა როდესაც პროექტებს ახორციელებდი ამაზე არ ფიქრობდი მაგრამ მიზანი საბოლოოდ ეს იყო იმიტომ რომ სწორედ ჩვენ გვაკლდა ეს სტაბილურობა მიმოქმედება რაც თქვათ ხარისხობრივად ჩვენ გაგვდით და ბევრად უფრო მეც გავაკეთებდით და ფაქტის სახეზე ალბათ ესეც მნიშვნელოვანია რომ ამ სპექტაკლებმა როგორც მიიღო მაყურებელმა ხო რაღაც მოთხოვნა გაჩნდა რომ მე ვიყავი და უშოთ წინაზეც შექსპირზე ხარიერა სამწუხაროდ გერნახე ვერც ერთხელ ვერ მოახერხა ჩემს სპექტაკლებს მოთხოვდა ვიყავი ხლას და მაყურებლის დამოკიდებულება ისეთი რომ ძალიან დიდი სიამოვნებით იღებს ამას ანუ რეალურად მიჩნდება ასეთი დაბშტილი რომ თქვენაც ქონდა ჩანაფიქრი ასე განახორციელოს მაყურებელმა კარგად მიიღო რამაც გაჩნდა ალბათ მოთხოვნილებული შექმნილიყო უკვე დასი და არ ყოფილიყო ეს უბრალოდ რაღაცა რამდენიმე წარმოქმნილი რაღაც პროექტი ხო? შენობა თუ გვაქვს თან თუ გვირდებიან, იმიტომ რომ ახლა რუსთაველის თეატრი გამასპინძლოთ შეიძლება ასე ეთქოთ, იმიტომ რომ სამი პროექტი რაც მე ნახე რუსთაველის თეატრში განხორციელდა ხო? იცით რა, ახლა იყო ეს იდეა, რომ დაფუძნებულიყო დასი, ასე ვთქვათ, კოლექტივი და არა თეატრი, რომელიც იქნება ასეთი მობილური, მთავარია დას კონდეს თავისი ბაზა სამუშაო სივრცე. რომელიც ალბათ გვექნება ახლა მომავალში. თავარი ახლა შეიკრა ეს გუნდი, რომელიც არის მუდმივი. და რა თქმა უნდა, ჩვენ წინ ვიყურებით, მიზანი არის რომ გაიხსნას დასთან არსებული სასწავლებელი, რა თქმა უნდა, ეს სასწავლებელი გაზრდის მომავალ კადრებს და გაიზრდება და შემდეგ უკვე თეატრის სახესაც მიიღებს და ჯერა ესეთი მინიმალურით ვიწევთ, აი ჩვენი ბროშურები ამოგიღეთ სპექტაკლისაც და დასისაც, აი გუნდის რომელიც ახლა შეიკრება 9 მოცეკვავისგან შედგება. Ну, მე არ ვარ ამ საქმეში დიდი პროფესიონალი, მაგრამ როგორც ერთი მაყურებელი, შესანიშნავი მოცეკვავები არიან, იმიტომ რომ მე როგორც მაყურებელი ძალიან დიდი სიამოვნებაა მივიღე. ალბათ მარ თქვენ მეკითხოთ, თქვენ დადებით რეპეტიტორი, ბალეტმეისტერი, მათთან მუშაობა აქვთ განა მოცეკვავების სცენაზე, რომელიცაც ცეკვა მოძრაობა უცხო არის, ხო, ბავშვებიდან ამით არიან. თუმცა აქტულდება ახლა, რა თქმა უნდა, ბალეტიც ერთგვარი რაღაცა სამსახიობო ელემენტი სჭირდება ეს არის როგორც ეგ, მაგრამ აქ კიდე რაღაცა ჩემთვის როგორც მოაურობთ, რაღაც დრამატურგია, რაღაც სცენარია, უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ ცეკვა, ხო? თქვენ ძანდებით რეპეტიტორი, როგორ ართმევენ ამასთავს ეს არაჩეულებრივი მოცეკვავები. აქ სხეული ლაპარაკობს და სხეული გადმოსცემს ყველაფერს. მათი ყურება ერთი სიამოვნება, მაგრამ ხთები რაშრომაა ჩადებულიო, შემდეგ ეს სიამოვნება მაყურებელმა მიიღოს. რა თქმა უნდა, მათ მომზადება აქვთ და დამთავრებული აქვთ ქორეოგრაფიული სასწავლებელი და აქვთ ეს საფუძველი კლასიკური ცეკვისა. მაგრამ ნუ თანამედროვე ცეკვასაც თავისი სკოლა გააჩნია, თავისი ბევრნაირი ტექნიკა არსებობს და ამასაც სწავლა სჭირდება. და ნუ აი ვცდილობთ, ყავს მოწვეული პედაგოგიც ამისათვის, დადგმების დროს ხდება ეს
განვითარება შესწავლა და როგორც თქვით კიდე შეიძლება სკოლაც გაიხსნას და ახალი კადრებიც მომზადდეს და აი მუშაობის პროცესში ჩვენც და მოცეკვავებიც ცდილობენ რომ ეს აითვისონეს. შესანიშნავად ითვისებენ როგორც ჩანს ყოველ შემთხვევაში და არ მოდინე რა შენიერი ახალგაზრდობა შეიკრიბა და შევარჩიეთ. Да идея სწორედ ეს არის, რომ თქვათ აი ჩვენი საავტორო ქორეოგრაფია იყოს და საავტორო ენა გქონდეს. თქვენი ხელწერა გქონდათ ასე. ეს მარიამს აგვიჭერს ეს ამბავისას აბედნიეროთ. მარიამ, თავი რეჟისორიც ხარ, თან ქორეოგრაფიც ხარ, ხო და კიდევ ერთხელ აღნიშნა მე რას მენიშნა ხარ როგორც ცეკვა რა დრამატურგიაც არის ხო და რაღაცნაირად რეჟისორი ამ სპექტაკლის ამ კონკრეტულ სპექტაკლს არის გელა კანდელა ხო ეს უნდა მეკითხა იმიტომ რომ აი დავშოთ რეჟისტურაზე და სცენოგ რაღაცა დრამატურგიულ რაღაცა ერთგვარი აქ არ არის დავშოთ შეიძლება სიტყვა არის ტექსტი მაგრამ გადმოცემულია სწორად ეს ყველაფერი ამაზე მუშაობ რეჟისორთან თუ დავშოთ ჩვენ თავშო კონცეფციას რეჟისორს და მე ერთად აკეთებ აი საინტერესო პროცესი შეიძლება რეჟისორს ბატონმა გელამა ლექსები, გალაქტიონის ლექსები ააწყო გარკვეული დრამატურგიის მიხედვით და ასე ვთქვათ შექმნა ლექსის პარტიტურა. ეს სპექტაკლი ისე არის აგებული როგორც მუსიკა. თუნთვის ეს ტექსტი, სიტყვა არის როგორც მუსიკა და აი შესანიშნავად თეიმურაზ ბაკურაძესთან ერთად, კომპოზიტორთან ერთად ააგეს ეს დრამატურგია და პარტიტურა მუსიკალური, რომელიც გახდა ასე ვთქვათ ჩემთვის ბიცკი გავყოლოდი ამ დრამატურგიულ ხაზს და ლექსის ენით მიდის თხრობა ეს არის კონკრეტული შინაარსი ეს არის ლექსის განწყობა ბუნება ხასიათია ის მეორე მუსიკალური გვარი ლექსებში დიდის მუსიკა არის ასე ვთქვათ და გვეცნობიერად მოდის უკვე შემდეგ აი ეს აზრი კი, აი ქორეოგრაფიაშიც უკაცრავად არ არის ილუსტრირება, ილუსტრაცია არ არის ლექსების, მაგრამ აი როგორც ლექსი აწყობილი ესე დრამატურგიულად, მაინც რაღაც წყობა არის, რომელი ლექსი იყოს ჯერ შემდეგ და ეს განვითარება არის, მამას მეყვება ქორეოგრაფია. კი, ძალიან საინტერესო, ერთ-ერთი თქვენი ცეკვავი და მსახიობი შეიძლება დავარქოთ სოციოლოგიაში დავიკითხოთ, დღეს ცეკვავ თოლს. რაღაც საინტერესო თოლი გენიალური ლექსია. დღეს ცეკვავ თოლს, აი რაღაც კარგაში ხერხს, ხო, რაღაც უკვე საინტერესო. წინა პროექტებშიაც თქვენთან იყო მსახიობების, დრამატურგების მსახიობების, ხო? აქ მოცეკვავები, ანუ ეს უკვე ამ დასთან ერთად განახორციელებთ ხოლმე, შეიძლება დაუშვათ საჭიროების შემთხვევაში დაიმატოთ სხვა მოცეკვავე მსახიობების შემდგომში. ეს არის ის დასი ოფიციალური დასი რომელიც არის ოფიციალური თბილისის მერიამ და მერის ბაზაზეა ხომ ეს კი მერის ბაზაზეა მერიამ დააფუძნა ქვია თბილისის თანამედროვე ბალეტი და აი შესანიშნავია რომ აი სწორედ აი თბილისთან არის დაკავშირებული და თბილისს ეყოლება ასეთი თანამედროვე ახალგაზრდული საბალეტო დასი მაგრამ რა თქმა უნდა თვითონ იდეა თანამედროვე ქორეოგრაფიის არის ის რომ გაერთიანოს ეს არის თეატრი ერთგვარი ცეკვის თეატრი ეს არ არის მხოლოდ ბალეტი თუნდაც თანამედროვე ბალეტი და როგორც აი ჩემ დადგმებშიც უკვე ჩანს ეს არის ლიტერატურა, მუსიკა, მხატვრობა აერთიანებს ამ ყველაფერს და თანამედროვე იდეებით და თანამედროვე ფორმით ხორციელდება ეს დადგმები და რა თქმა უნდა გააჩნია ჩანაფიქრს, მოვიწევთ ჩანაფიქრისთვის მსახიობებსაც და რა იქნება საჭირო და მასშტაბების მიხედვით რა თქმა უნდა სიმცისთვის აი რა იქნება ამ შემთხვევაში ეს ბოლო დადგმა განხორციელდება რუსთავის ცირე სცენაზე და როგორ იქნება სარეპერტუარო იქნება და მიხელოს ხოლმე მაყურებელი რეპერტუარში როგორც არის და უშთ არის რა ხო ვიცი რომ რეპერტუარში არის რა ხო ესეც ესე ჩარჯდება თუ როგორ არის თუ ერთჯერადი პროექტი ჩვენ უნდა ეცადოთ ახლა უკვე დავაგროვოთ რეპერტუარი თუ აი მანამდე იყო ერთჯერადი პროექტები ხარირა რუსთაველის თეატრმა დაიტოვა რეპერტუარში მაგრამ ახლა აი ამ დას უნდა გქონდეს თავისი რეპერტუარი და დააგროვოს თავისი რეპერტუარი და ალბათ რაც აქამდე დადგმულა იმასაც გავაცოცხლებთ და ახალს რა თქმა უნდა ეს საშუალება ასე მინდა კითხო ახლა ჩვენ არ ყავს საშუალება მოციკოვის კითხო ალბათ მარინეს კითხო როგორც რეპეტიტორ შენც როგორც ქორეოგრაფს მინდა კითხო თვითონ მამ მოციკოვებს რომლებიც რამდენიმე წინა პროექტებში იყვნენ მაგრამ ხო არ გაუჭირდათ ეს, ანუ რამდენად შეეგუენ ამას, რამდენად ერთული ხო არ აღმოჩნდა, რომ მოცეკვავე, მაგრამ თან გინდა არის, არ არის ილუსტრირება ლექსის, როგორც თქვით, მაგრამ გინდა არ გინდა რაღაც სცენარშიც არის, რაღაც დრამატურგიაც არის, ხო ჩართული.
ეს ამის ადაპტაცია ხორ გაუჭირდათ? ორივე შემდეგ ეს კითხვა დაგისმოთ. Ну, არა მგონი, ეს მუშაობის პროცესში მოდის ეს ყველაფერი და რახან ეს თქვათ ლექსია. პირადად მე ვეუბნები ხოლმე, რომ შეიძლება არც უსმინო, არც იცოდე ეს ზეპირად ეს ლექსი, მაგრამ აი სწორედ მიჟღერადობას, აი ამ ინტონაციურ სლას, ამაღლებას თუ გრძლიობას, აი ამ მას ყველაფერს ყურადღება უნდა მიექცეს და ასე ანუ ჟღერად ცეკვა ჟღერს, ასე შეიძლება თქვა და ეხმარება. ასე ვცდილობთ რომ მივაწოდოთ. მაუჩი მე ფილიშენ უნდა მე თუ გასაგებია ესე. იგი რა თქმა უნდა გასაგებია, იმიტომ რომ სხეული გამოხატავენ ამის მას გასაგებია ჩვენ ასე ამუნოა. ჟესტიკულაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ხოლმე შესაბამისად. აი ეს პრესის ისე ჩამჭა თოვლ ცეკვა ისეთი კარგი რაღაცაა და მართლა ცეკვავდნენ თოვლ ცეკვავდნენ თაცმინდას ცეკვავდნენ ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან კარგი იყო. ახა უკვე ხო არ ფიქრობთ მარიამ შემდეგ პროექტზე, რა ჩანა ფიქრი ხო არ თუ ჯერ ამაზე ავით კონცენტრირებული ცოტახანი ისვენებს. იცით რა ის არ ვისვენებთ ახლა თბილისობისთვის ვემზადებით თბილისობაზე აღმაშენებლის გამზირზე წარმოვადგენთ ესეთი პატარა პერფორმანს ესეთ ორიგინალურ ჩანა ფიქრს და შემდეგ ალბათ ჩვენ ზაფხულში ვიმუშავეთ კიდევ ერთ პროექტზე, ეს იყო ხამსე ნიზამი განჯელის პოემების მიხედვით კომპოზიტორ ფოლად ბულბულოღლის მუსიკაზე და ბათუმში გქონდა პრემიერა. აი დასი დაფუძდა თუ არა, ეს ჯერ კიდე გიორგი ალექსიძის სახელობის ფონდის პროექტი იყო და დასი მაშინათვე ჩაერთო ამ პროექტში და მათთვის პირველი გამოსვლა იყო სწორედ ბათუმში. ალბათ თბილისში გავიმეორებთ შემდეგ ამ სპექტაკლს და გაზაფხულზე ვემზადებით დიდი პროგრამისთვის უნდა აღვადგინოთ გიორგი ალექსიძის ქორეოგრაფია და ბევრი სამუშაო იქნება. რამდენიმე თვე დაჭირდება ამას რომ სერიოზულად ვემზადოთ. ძალიან სასიხარულო, ასევე მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით გარდა ამისა რაც ახლა ჩვენს აღვდგენთ ჩვენ ქორეოგრაფად მუშაობ ხოლმე ასევე რეჟისორებთან და სხვა თეატრებში. ამით რო თუ გჩება ან ახლა თუ არ განს გავსვით რთლიანად გადმოვიერთე უკვე თქვენს დასზე. ამის დრო ყოველთვის მრჩება, იმიტომ რომ მე ვერ გამოვარჩე თეატრს, ვთქვათ, ბალეტისგან, მაგრამ აი ეს ერთი სეზონი, ეს წელი ჭირდება დას, რომ რაღაც საფეხურზე ავიდეთ და ძალიან დიდი მადლობა მოგზანებს წარმატებებს გისურვებთ, კიდევ ერთხელ უნდა მოგილოცოთ პრემიერას და ეს ახალი დასიც, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი შენაძენი იქნება ქართული კულტურისთვის და მჯერა რომ სათანადო ადგილს დაიკავებს და დიდ წარმატებებს გისურვებთ ყოველთვის სიამოვნებით მასპინძლოთ ყოველას ეხლა. დიდი მადლობა შეგესწენოთ ჩვენი სტუმრები გახდნენ გიორგი ალექსიძის სახელობის თანამედროვე ქართული ბალეტის სამხატვრო ხელმძღვანელი და ქორეოგრაფი მარიამ ალექსიძე და რეპეტიტორი და ბალეტმეისტერი ხალბატონი მარინა ალექსიძე.